და აი მეგობრებო, აი ეს სულ ამანათებია. ამოვალაგებ ეხა. აღარ ვჩანო აქ, მოდი გადავალაგებ გვერდზე ეხა ამ რაღაცეებს და დავიწყებთ პირველი ამანათით, თორე საერთოდ აღარ ვჩანო. აი დავიწყოთ ბატუკათი, აი ამითი. ეს რაღაცა კავკას მჭირდებოდა თქო ვერ ვიტყვი, მაგრამ წვერის საპარსი ამოვიდა. აი ამაზონის პაჩკები გო აწერია კიდევაც. აი ესეთი წვერის საპარსია. ან თმის, ან წვერის. Electric for women. ნანი? ელექტრო საპარსი ქალისთვისო. უმტკივნეულო და უსაფრთხოო. ქალებისთვის არის და აი ქალისთვის რატო არ ვიცი, გავხსნათ და ვნახოთ აბა. თან დაჟე აი რო იძახით ხოლმე ზოგი რომ ცუდ რაღაცეებს დებენო, აი გაუხსნელი არის დაჟე. აი მე თვითონ უნდა გავხსნო ეხლა პირველად. ვნახოთ რა არის. ეს ჩოთქია თავისი და თავისი დამტენი ცოტა სხვანაირი. თვითონ რაც შეეხება არის ოი რა კაი რაღაცა, აი ესეთი თავი აქვს. ანუ ეს 40 ზლოტზე მეტი ერერება. ძალიან ხარისხიანია, მძიმეა. რამხელა ვიბრაცია აქვს ნეტა იცოდეთ. ანუ აი ხო მიკროფონი აქაა. ანუ უფ უი რა კაი რაღაცაა. ანუ სამი ისა აქვს სიჩქარე 1 2 და 3. და ძალიან კაი ხარისხია. აი ეტყობა რომ ძალიან მაგარი ხარისხია. ეს მე მგონი ძვრება. ნუ კაი, ამას მერე ვნახავ. 40 ზლოტზე ბევრად მეტი ეღირება. ვეცდები ფასები დავძებნო და ფასები ვიდეოს ბოლოს ამოვაგდეს ხოლმე რა გაღირდა და როგორ ღირდა რა.